Hepsi kuru hepsi kart olur. Hepsi kuru hepsi kart olur. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება დღეს ბაზიანის მეოთხე მექანიზებული ბრიგადის ბაზაზე გაიმართა ცერემონია. საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და დედაქალაქის მერი ესწრებოდნენ. სალომე ზურაბიშვილის განცხადებით 26 მაისი ერთიანობისა და ერთობით მიღწეული გამარჯვების სიმბოლოა და როგორც ამ კრიზისის დროს დავამტკიცეთ, ჩვენის ერი ვართ, რომელსაც დიდი სირთულეების ჟამს ერთიანობის იშვიათი უნარი გააჩნია. Როგორც ამ კრიზისის დროს დავამტკიცეთ, ჩვენ ის ერი ვართ, რომელსაც დიდი სირთულეების ჟამს ერთიანობის იშვიათი უნარი გააჩნია. 26 მაისი ერთიანობისა და ერთობით მიღწეული გამარჯვებების სიმბოლოა. ამ ერთიანობის შედეგია ჩვენი დამოუკიდებლობა. დღეს, ისე როგორც არასდროს, საკუთარი შესაძლებლობებისა და მომავლის რწმენა გვჭირდება. ამ რწმენით უნდა შევიდეთ ახალ მსოფლიოში და ამ რწმენით დახვდეთ ყველა გამოწვევას. გაუმარჯოს საქართველოს! პრემიერ-მინისტრის თქმით, საქართველოს ჯარს უდიდესი ფუნქცია აქვს და ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის და ერთიანობისთვის ბრძოლა ჯერ არ დასრულებულა. უდიდესი პატივია ქონდეს საშუალება ჩვენს მოქალაქეებს დღეს აქედან მიულოცოთ 26 მაისი. 102 წლის წინ ეროვნულმა საბჭომ მიიღო დამოუკიდებლობის აქტი და ამ ნაბიჯით გადადგა უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. საქართველოს ისტორიაში ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი დღე და მაშინ, სწორედ 26 მაისს, პირველმა რესპუბლიკამ განსაზღვრა ჩვენი ქვეყნის შემდგომი ორიენტაცია. თითოეულ ქართველს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენს თითოეულ თანამოქალაქეს, ჩვენ აფხაზ და ოს ძმებს, მინდა მიულოცო 26 მაისი უდიდესი რწმენით, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ ჩვენი ქვეყნის მშენებლობას, წარმატებული სახელმწიფოს შექმნას. ბატონებო, მინდა მიულოცო განსაკუთრებით თითოეულ ჯარისკაც, რომელიც დღეს სამშვიდობო მისიებში ასახელებს ქვეყანას, რომელიც იცავს გლობალურ უსაფრთხოებას და ამით უდიდესი წვლილი შეაქვს თავის სამშობლოს შემდგომ განვითარებასა და უსაფრთხოებაში. ასევე ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ჩვენ ყველანი ერთად ვებრძვით გლობალურ პანდემიას. ყველას უნდა გვახსოვდეს ის წვლილი, რომელიც ქართულმა ჯარმა ჩვენს მოქალაქეებთან ერთად შეიტანა ამ პანდემიის წარმატებულ მართვაში. დღეს საქართველომ შეიძლება თქვას და განვაცხადოთ, რომ ჩვენ ყველა ერთად შევძელით ამ რისკის ლოკალიზება და მისი ეფექტური მართვა. ბატონებო, 102 წლის წინ, როდესაც ეროვნულმა საბჭომ მიიღო დამოუკიდებლობის აქტი, მას შემდგომ ბევრი თაობები ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის განხორციელებისთვის იბრძოდნენ, შრომობდნენ. ზოგიერთმა მათგანმა და ბევრმა ამ ბრძოლას სიცოცხლე შესწირა. ყველა თაობას საქართველოს თავისუფლების და დამოუკიდებლობის ბრძოლისთვის ყავდა თავისი გმირი. ჩვენ უდიდესი პატივი უნდა მივაგოთ ამ ადამიანებს და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს მათი სახელები. პარლამენტის თავმჯდომარის არჩილ თალაკვაძის განცხადებით ეს მიღწევები და წარმატებები არის ახალგაზრდა და უფროსი თაობის, საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის, განსხვავებული მისწრაფებების, ხედვის და პროფესიის მქონე ადამიანების ერთობლივი მონაპოვარი. ეს არის ის, რაც გვაერთიანებს დამოუკიდებელ ერად და სახელმწიფოდ გვამყოფებს. გვეამაყება, რომ ჩვენი თაობა წინაპრების დანატოვარს უფრთხილდება და თავისი წვლილი შეაქვს ქვეყნის დამოუკიდებლობის და ერთიანობის განმტკიცებაში. საკონსტიტუციო რეფორმა და საპარლამენტო დემოკრატიის გაძლიერება, მდგრადი ეკონომიკური განვითარება, თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში მიღწეული პროგრესი და ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ გადადგმული ნაბიჯები, ეს არის ის, რითაც ვაგრძელებთ ჩვენი წინაპრების მიერ დაწყებულ საქმეს და ეს საქმე ბოლომდე ამისაყვანი. საქართველოს მოქალაქეებსა და სამხედროებს დამოუკიდებლობის დღე თავდაცვის მინისტრმაც მიულოცა. საქართველოს თავდაცვის ძალები ყოველდღიური შრომით და უდიდესი პროფესიონალიზმით აძლიერებს და განამტკიცებს
სახელმწიფოს მოპოვებულ წარმატებებს. Ამ გზაზე განსაკუთრებით დასაფასებელია ჩვენი დაუმარცხებელი, დაჭრილი და დაშავებული მებრძოლები, რომელთა მიმართ მზრუნველობა ჩვენი უპასუხისმგებლობაა. Ისინი თავიანთი ცხოვრების, ჯანმრთელობის, დაზიანების მიუხედავად აგრძელებენ ჩვენი ქვეყნის სამსახურს და დაუმარცხებლები არიან ახალი გამოწვევების წინაშე. დამოუკიდებლობის დღე სულს განსაკუთრებულ მიულოცო ჩვენს ვეტერანებს, ჩვენი ქვეყნის საამაყო ჯარისკაცებს, რომელთაც ღირსეულად ატარეს ქართული სამხედროს მუნდირი და დაიცვეს ჩვენი ქვეყანა. Ჩვენ ვალში ვართ თქვენი დამსახურების წინაშე. 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა. ზუსტად 102 წლის წინ 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. უკვე წლებია ეს დღე სხვადასხვა მასშტაბური ღონისძიებებით აღინიშნება, თუმცა წელს მსოფლიო პანდემიიდან გამომდინარე სახელმწიფო უწყებებმა სხვადასხვა ფორმატის მცირე მასშტაბიანი ღონისძიებები გამართეს.